ვინ გაბედავდით აქ შესვლას და სრიალს? ეს ადგილი ალბათ ბევრს გეცნობათ, მეც მოვედი, ეხა განახებთ სერფინგით, როგორ ერთობიან ადგილობრივები და არა მარტო ადგილობრივები. ძალიან ცივა მეგობრებო, უბრალოდ აცვიათ თერმული ტანისამოსი, რაშიც სიცივე დიდად არ ატარებს. კითხოთ რას გრძნობენ. What you feel? Joy. სრული სიგიჟეა და რო უყურებ მიუხედავად იმისა, რომ მე სერფინგის საერთოდ გაგნებაში არ ვარ, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ აი ეხა იქ ვიდგე სერფინგზე. It's 8 degrees or something. It's okay. Thank you. ცხოვრებაში არასოდეს არ ვდგარვარ სერფინგზე და აქ რო ნახე რამხელა სიამოვნებას და ადრენალინს იღებს ეს ადამიანები, სერიოზული სურვილი გამიჩნდა რომ ვისწავლო. თუ მოხვდებით მიუნხენში, აი აქ უნდა მოხვიდეთ ყველა მიზეზ გარეშე. ეს არის სრული სიგიჟე, სიამოვნება და რაც მთავარია და რაც ჩვენ გვაკლია, თავისუფლება.